როგორც იცით, გუშინ სეპარატისტების მიერ თამარაშენის და სხვა ჩვენ კონტროლ ქვეშ ყოფი სოფლების დაბომბაზე საპასუხოთ, ჩვენ გავხსენით ცეცხლი და გადავედით შეტევაზე. მე მინდა ჩაგაბაროთ გუშინდელი ღამის ანგარიში. გუშინდელი ღამის განმავლობაში საქართველოს ძალოვანმა სტრუქტურებმა განთავისუფლეს წინაგარის რაიონი მთლიანად, ზნაურის რაიონი მთლიანად, სოფელი დმენისი, რომელიც იყო ერთ-ერთი მთავარი ცენტრი და ყველაზე დიდი სოფელი ამ რეგიონში, სოფელი ღრომი, სოფელი ხეთაგუროვო და აყა შემოარტყეს ქალაქ ცხინვალს. ასევე განთავისუფლებულია ქალაქ ცხინვალის უმეტესი ნაწილი და ამჟამად ბრძოლები მიმდინარეობს ქალაქის ცენტრში.